ასტროფოტოგრაფია ძალიან ჰგავს მთაში ლაშქრობას და პირიქით, ფილოსოფიური და მსოფლმხედველური შეხედულებები რომ გვერდით გადავდოთ, ორივე აქტიობა არის ხანგრძლივი ტანჯვის კომფორტის ზონიდან გასვლის პროცესი, ერთი საბოლოო ღირებულების მისაღებად. თუმცა დროთა განმავლობაში კომფორტის მიტოვებაც ისეთივე სასიამოვნო ხდება, როგორც საბოლოო ნაყოფის ხილვა და ამ ყველაფერზე დამოკიდებული ხდება. ეს სიტყვები დიმიტრი გოდერძიშვილს ეკუთვნის, რომლისთვისაც წლებია ქალაქიდან გასვლა ციურ სხეულებზეა დამოკიდებული. სად იქნება ბნელიც სამ, რამდენად იქნება სინათლით დაბინძურებული რა პოზიციაში იქნება ირმის ნახტომი, რომელსაც აზემორჩება საზღვაო ბინდი და დადგება ასტრონომიული ღამემ, საიდან დაიწყებს მთვარე ამოსვლას და ასე შემდეგ. ეს არასრულად ჩამონათვალია იმ კითხვებზე, რომლებიც წინასწარ უნდა გათვალოს, რომ მიიღოს საბოლოო შედეგი კადრი, რომელიც ჩაფიქრებული აქვს. ამ ძალიან საინტერესო მიმართულების შესახებ კი ახლა უფრო დეტალურად პირდაპირ ეთერში დიმიტრი გოდერჯიშვილი ჯეო ასტროს თანა დამფუძნებელი მოგყვება, რომელიც პარალელურად Forbes Georgia 30 წამოთა სიის წევრია. დილომშტოპისა. მადლობა თქვენი დროისთვის. დაიწყეთ ძალიან საინტერესო თემაზე საუბარი, როგორ მიხვედით საერთოდ ასტროფოტოგრაფობამდე? კი ბატონო, საკმაოდ ისე სპონტანურად და უცებ მოხდა ეს ყველაფერი. სულ არ მქონდა გეგმაში რომ ასტროფოტოგრაფია დამეწყო, თუმცა ან ბავშვობიდან არ ოცნებობდი? არა, წარმოდგენაც არ მქონდა ასტროფოტოგრაფია რა იყო და საქართველოში იყო თუ არ შესაძლებელი. თუმცა ფოტოები მქონდა ნანახი ამ რაღაც ჩვენი გალაქტიკის და მის ფონზე რაღაც ლამაზი პეიზაჟების და მქონდა სურვილი რომ მეც გადამეღო, თუმცა როგორ გადამეღო არ ვიცოდი. და სრულიად შემთხვევით მოხვდი დათო დვალის ლექციაზე, თუ არ ვცდები 5 წლის წინ იყო ეს, ან 6 წლის წინაც შეიძლება. და ლექციის შემდეგ უბრალოდ კითხე რაღაც შეკითხვები დაუსვი და ისე აღმოჩნდა რომ მათი ჯგუფი აპირებდა ახლო მომავალში გადასაღებად გასვლას და მეც ასე ვთქვათ ხვდა ბედნიერება წილად რომ მათ გავყოლოდი და ამის შემდეგ უკვე ჯგუფის წევრიც გავხდი. მოიწამლე ასტროფოტოგრაფია. კი, ნამდვილად. რა რამდენად გამორჩეული იყო ეს წელი? გასაგებია რომ დაახლოებით 6 წელი ამ სფეროს და მიმართულებით მუშაობთ, თუმცა აი ეს პანდემიური წელი რამდენად იყო განსაკუთრებული უშუალოდ ფოტოების მიმართულებით? ეს პანდემიის 20-20 წელი როგორც ყველასთვის ჩვენთვისაც მეტნაკლებად პასიური იყო, თუმცა ვერ ვიტყვი რომ არ იყო ღირებული, იმიტომ რომ ეს იყო წელიწადი, როდესაც ჩვენ ობსერვატორიას მაყურებელსაც შევახსენოთ, რომ ბაზალეთში ჩვენდება ჩვენ ჯეო ასტროს პირველი კერძო ობსერვატორია და 20-20 წელი იყო პირველი წელი, როდესაც ამ ობსერვატორიას სატესტო, მაგრამ პირველად გადაიხადა გუმბათი. საკმაოდ მნიშვნელოვანი მოვლენა იყო ჩვენთვის, როგორც ჯეო ასტროსთვის. ამ მიმართულებით განათლების მიღება საქართველოში რამდენად შესაძლებელია? ხარისხიანი განათლების მიღება და თქვენ რა ტიპის გამოცდილება გიმაგრებთ ზუგს ამ მიმართულებით? განათლების, როგორც ასეთი უშუალო განათლების მიღება საქართველოში ამ ეტაპზე სამწუხაროდ არ არის შესაძლებელი. ჩვენ რა განათლებაც გვაქვს მიღებული, ყველაფერი ონლაინ მასალებით და წიგნებით არის, ასევე ინგლისური წიგნებით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ქართული წიგნები არ არსებობს ამის შესახებ. და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენ ვიქნებით ჯეო ასტრო იქნება პირველი ჯგუფი, რომელიც განათლების მიმართულებას, ასე ვთქვათ, ამ სფეროში განავითარებს. ეს გეგმა გაქვთ, ხო? კი, ეს გეგმა. და რადისთვის მოვასრულყოფაში? აი, როგორც კი ჩვენი ობსერვატორია გაიხსნება და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თუ რაღაც ხელი შემშლელი ფაქტორები აქვს. დაინტერესება არის ახალგაზრდათა. დაინტერესება არის ძალიან დიდი. ჩვენს Facebook გვერდზე საკმაოდ დიდი გამოხმაურება გვაქვს ყოველთვის, ნებისმიერი რაღაც ფოტოს გამოქვეყნებისას ან სტატიის გამოქვეყნებისას. ყოველთვის გთხოვს ხალხი, რომ გავიყოთ გადაღებაზე, გასწავლოთ რაღაცები და დიდი იმედი გვაქვს, რომ სურვილების რაოდენობა კიდევ და კიდევ გაიზრდება. მიზანი ასე თუ ისე გასაგებია, ნუ ცაზე დაკვირვება იმისათვის, რომ სასურველი კადრი მიიღოთ. თუმცა შემდეგ რა ხდება? რისთვის კეთდება ეს ყველაფერი და რა ტიპის მიღწევები გაქვთ ამ დროისთვის? ეს ყველაფერი პირველ რიგში კეთდება საქართველოს ასტროფოტოგრაფიის პოპულარიზაციისთვის და ჩვენი პატარა წვლილის შეტანისთვის საქართველოს რაღაც ახალგაზრდობის განათლების დონის ამაღლებაში, თუმცა ამას გარდა ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ საერთაშორისო აღიარება მოიპოვოს ჩვენმა ნამუშევრებმა საერთაშორისო ასტროფოტოგრაფიის პლატფორმებზე და ასე ვთქვათ საბოლოო მიზანი არის ასევე რომ რაღაც კვლევებში მივიღოთ მონაწილეობა, ასტრონომიულ კვლევებში მივიღოთ მონაწილეობა და თუნდაც რაღაც ასტრონომიული მოვლენის
აღმოჩენას მიეწეროს ჯეობას დროს სახელი. ამ დროისთვის რა იმედებს კოლევაში თუ მიგიღეთ მონაწილეობა ან გამოცემაში თუ გამოქვეყნებულა თქვენი ფოტო ის? კი ბატონო, გავლენიან. ასტრონომიულ კვლევაში და სამეცნიერო კვლევაში ჯერჯერობით არ აქვს მონაწილეობა მიღებული, თუმცა საერთაშორისო გამოცემებში, მათ შორის Yahoo, MSN, ასევე არსებობს ასტროფოტოგრაფთა საერთაშორისო ორგანიზაციები, მათ თავისი კონკურსები აქვს და ამ კონკურსებში ხშირად გამარჯვია ჩვენ ფოტოები. დიმიტრი, მაინტერესებს საქართველოში რა არის გასაკეთებელი, ანუ რა ტიპის მხარდაჭერა არის საჭირო, როგორც კერძო ასევე საჯარო სექტორის მხრიდან იმისათვის, რომ ეს მიმართულება, ანუ ასტროფოტოგრაფია განვითარდეს, მეტად კონკურენტუნარიანი გახდეს ბაზარზე და ანუ თქვენ უშუალოდ რა ტიპის მხარდაჭერა გჭირდებათ? პირველ რიგში არის საჭირო ენთუზიაზმი, სხვების გარო დაინტერესება იყოს და შემდეგ არის ანუ ქვეყანაში დაინტერესება არ არის, საერთოდ დაინტერესება უკვე არის, ეს ასე ვთქვათ, მოახერხეთ უკვე რომ ხალხი დაგვაინტერესებინა ამ სფეროთი და ამის შემდეგ მოდის იმ რესურსების საჭიროება, როგორიც არის ლოჯისტიკური რესურსები, მატერიალური რესურსები და ასე შემდეგ. რომელია ყველაზე გამორჩეული პროექტი, კადრი, რომელიც თქვენ გიყვართ, გიამაყებათ და გამორჩეული რომ არის თქვენთვის და რატო? ესეც პროექტი, როგორ გითხრათ, ნამუშევარს უფრო გეტყვით, ჩემი საყვარელი და ჩემთვის გამორჩეული ნამუშევარი არის ტაიმლეპს ვიდეო, რომელიც საქართველოს მასშტაბით გადავიდა სხვადასხვა წერტილებიდან საქართველოს. აი ამის ნახვის შესაძლებლობა ჩვენ ახლა გვაქვს პედაპედაში სხვადასხვა კარგი იქნება. და ჩემთვის იმიტომ არის ეს გამორჩეული, რომ ძალიან დიდი შრომა ჩავდა პირველ რიგში ამაში, პირველად ვაკეთებდი ესეთ რაღაცას და საკმაოდ დიდი აღიარება მოიპოვა როგორც საქართველოში, ასევე საერთაშორისო დონეზე. მათ შორის YouTube პლატფორმაზე ძალიან ბევრი ნახვა ჰქონდა და დიდი გამოხმარება მოყვა, ისეთმა გამოცემებმა როგორც Yahoo, Independent-ი, MSN და ასე შემდეგ, ვეზერი, მათ გამოაქვეყნეს და სტატიები დაწერეს ამის შესახებ. რამდენად არის დაინტერესება ზუსტად უცხოე პლატფორმები ახსენით და რამდენად არის დაინტერესება უცხოეთის მხრიდან თქვენს ნამუშევრებზე და რას გწერენ? დაინტერესება და ასე ვთქვათ, ფიდბექის მიწოდება ხდება იმ ასტროფოტოგრაფიის საიტებზე, რომლებიც წელანო ახსენე, ეს არის ასტრობინი, თუნდაც არსებობს ასევე სამყარულო ასტროფოტოგრაფთა კონკურსი, რომელსაც NASA ატარებს და NASA-ს ჯიური აფასებს უფრო სწორად და აქ გავიგზავნია რამდენჯერმე ჩვენი ფოტოები, თუმცა ჯერჯერობით ამ კონკურსში არ გამომარჯვია. თუმცა აი ასტრობინზე საკმაოდ ხშირად დღის ფოტო გამხდარა, ჩვენი ნამუშევრები ხშირად გამოხმაურება მოყოლია საერთაშორისო ცნობილი ასტროფოტოგრაფებისგან და ასე შემდეგ. და რას გეკმაოთ? ძალიან მოკლედ შემიჯამოთ ეს ყველაფერი და დაგემშვიდობებით. ჩვენი ასე ვთქვათ, უმთავრესი გეგმა ამ ეტაპზე არის, რომ ჩვენი ობსერვატორია გაიხსნას ბაზალეთში, რომ ჩვენ გქონდეს რაღაც ჩვენი კერა, სადაც მარტივად ჩავალთ და უშუალოდ ჩვენი საქმიანობით დავკავდებით და არ დავხარჯავთ დროს გადაადგილებასა და ამ ტექნიკის გამართვაში. და ასევე ჩვენი მიზანი არის, რომ ამ ობსერვატორიაში იყოს ლექციების კურსი, იყოს ვორკშოპები და მეტინტერესებულ ადამიანებს მივაწოდოთ ასტროფოტოგრაფი. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დიმიტრი გოდერძიშვილი, ჯეოს ასტროს თანადამფუძნებელი და Forbes Georgia 2000-ის წევრი იყო ჩვენთან ერთად.